გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ათინა, პირველი ქალი motovlogeri, პირველი ქართველი motovlogeri ამერიკის შეერთებული შტატებიდან, პირველი ქართველი vlogeri, რომელიც შემოგთავაზებთ M1000RR-ის განხილვას. და კიდევ რა, ხო, და რა თქმა უნდა, დამთავრებული მაქვს სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი. ასე რომ დარჩით ხაზზე, ძალიან მაგარი ვიდეო გელოდებათ. წავედით. ძალიან იშვიათად თუ შევხედრილ არ მოტო მოყვარულს, რომელიც არ ოცნებობდეს BMW-ს რომელიმე თაობის S1000RR-ის ყველაზე მაინც. ეს არ არის არც S1000RR, არც S1000RR M პაკეტი. M პაკეტი წააგავს ვიზუალურად M1000RR-ს, მაგრამ არის განსხვავება ძრავის კომპონენტებში, სამუხრუჭე სისტემაში და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თუ დამწყები უყურებს ამ ვიდეოს, არც კი იფიქროთ ზევით ჩამოთვლილ მოდელებზე ჯერ. მე ვნახოთ. წავიდეთ, ადამიანი, ჩვეულებრივი მოტომოყვარული, მე და თქვენ, პროფესიონალი მრბოლელი, რომელმაც S1000 არ არის პოტენციალი გაწურა, ასე ვთქვათ, და კიდევ მეტი უნდა. ანუ ამას ვინც იყენებს 90-100% პოტენციალის გამოვლენა, ვისაც შეუძლია ამ მოტოსი, აი იქ არის, გესმით და ჩვენ აქ ვართ, მაგრამ იქამდე მივალთ მეგობრებო, აუცილებლად თავარია მონტომება, უშუალოდ ტრეკზე სამოძრაო მოტოა, არ არის გათვლილი ქუჩაში გადაადგილებისთვის, ეს ხის 40,000 ტაქსების მერე და ჩვეულებრივი S1000RR, ნუ თუ ჩვეულებრივს დაუძახეთ, იმიტომ რომ ამასთან შედარებით ღირს $20,000 და რატო? რატო ამ ხელა სხვაობა? რადგანაც აქ გვაქვს დამატებული იმდენი დეტალი, თუნდაც რასაც ხედავთ ვიზუალურად და ასევე შინაგანათაც, რაზეც ვისაუბრებ, რაც არ გვაქვს S1000RR-ის შემთხვევაში. პირველ რიგში, როგორც ხედავთ, მოტოციკლი ფაქტობრივად ამოვლებულია კარბონის ნაწილებში, ასევე გვაქვს კარბონის დისკები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კარბონის დისკები ძირითადად გამოიყენება ტრეკზე მოძრაობისას, იმიტომ რომ უფრო მსუბუქია და აგრესიული აჩქარების და აგრესიული დამუხრუჭების დროს გვაქვს მეტი ეფექტურობა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გვჭირდება იმაში, რომ პროფესიონალ მრბოლელს მოაკლდეს წამები და რა თქმა უნდა წამებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტრეკზე. ტიტანის გამშვების სისტემა. მეგობრებო, გარშემო არავინ არ არის, არავინ გვიჩივლებს, რომ დავყრუბდიო და ექიმი მჭირდებაო და სანამ ხალხი არ არის, მოდი ეხა იქ დგას ადამიანი, თორე უფრო შემზარო ხმას გამოვაცემინებდი, უბრალოდ შევიცხვა დაყრუდება ხალხი. მე ვყრუდები და რა ვიცი. ესე ძებიდან არის $2,500 დამატებული Aero's სრული გამშვების სისტემა. კიდევ განსხვავება ამასა და S1000RR შორის, მეგობრებო, არის ის, რომ ამორტიზაცია არის უფრო მეტად რეგულირებადი, უფრო თქვენზე მორგებადი M-ის შემთხვევაში, ვიდრე S1000RR-ის. რა თქმა უნდა, უფრო ხისტია, სკამიც უფრო ხისტია S1000RR-თან შედარებით, ასევე კლიპონებს რაც შეეხება, უფრო დაბლა გვაქვს. ფრთები, როგორც ხედავთ, კარბონის ფრთები, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ დანიშნულება სილამაზისთვის. რა თქმა უნდა, ლამაზია და
აცოცხლებს მოტოციკლის დიზაინს, თუმცა ამას რა თქმა უნდა აქვს თავისი ფუნქცია მნიშვნელოვანი. იგი ქმნის downforce. Downforce არის დაწოლითი ძალა მაღალ სიჩქარეზე. ამ ფრთების შედეგად გამომუშავდება 16.3 კილოგრამი downforce 300 კმ/სთ სიჩქარის შემთხვევაში. ლურჯი ფერით სამხუჭე სისტემა და ეს არ არის უბრალოდ ვიზუალის გამო, იგი გახლავთ ინოდიზირებული ალუმინი. ინოდიზაცია არის ელექტროქიმიური პროცესი, რის შედეგადაც იფარება ალუმინის ზედაპირი და იცავს გაცვეთისა და მაღალი სიმხურვალისგან. არის კიდევ სხვაობა, wheelbase, ანუ საბურავებს შორის დაშორება არის უფრო ფართო ეს 1000 R-თან შედარებით, რაც უფრო სტაბილურ აჩქარებას განაპირობებს. საბურავები გვიყვანია Diablo, Rosso, Corsa მე-4. კომპრესია გვაქვს გაზრდილი S1000 R-თან შედარებით, ამ შემთხვევაში გვაქვს 13.5 R-თან შეფარდებით, S1000 შემთხვევაში გვქონდა 13.3 R-თან და ეხლა რატო ავიტკიე თავი და რატო დავიწყე კომპრესიაზე ლაპარაკი. კომპრესიის მაჩვენებელი საერთოდ რა არის ხალხო? მოტოებს ხო უწერია რომ შეხვალთ დამახასიათებელ ნიშნებში, იქ ხო უწერია თითოეულ მოდელს რა არის compression ratio. კომპრესიის მაჩვენებელი გვიჩვენებს თუ რამდენად იკუმშება საწვავისა და ჰაერის ნარევი ცილინდრში გუშით ქვედა ნაწილიდან ზედა ნაწილში გადაადგილების დროს და ეხლა რა გვინდა ამ ყველაფრის ცოდნა. რა თქმა უნდა, როდესაც გაზრდილია კუმშვადობის მაჩვენებელი, იგივე compression ratio, ძრავი უფრო მეტად სტრესშია, ასე ითქვას, უფრო მძლავრად მუშაობს და ასეთი მძვინვარე ძრავისთვის საჭიროა გამძლე კომპონენტები. როგორიც არის მაგალითად ტიტანის დეტალები, რომელიც უძლებს უზარმაზარ წნევას და აფეთქებას ცილინდრში. და რა თქმა უნდა, ეს 1000 R-თან შედარებით, M1000 R-ს აქვს უფრო გაძლიერებული გაგრილების სისტემა, რადგანაც ძრავი უფრო აგრესიულად მუშაობს, როგორც უკვე ვთქვი. თავიდან მოგეხსენებათ მოტოციკლს, როდესაც ყიდულობთ ახალს აგრესიული გაზები და მაღალ ბრუნვებში აყვანა არ არის რეკომენდირებული, რადგანაც შეიძლება რაღაც დაზიანდეს. ამიტომაც BMW იცავს თავს და იყენებს შეზღუდვას 1000 კილომეტრამდე, სანამ ჩატარდება პირველი სერვისი, გიზღუდავს ბრუნვებს და ვერ აყავს მოტოციკლი 9000 RPM-ის ზევით. რა თქმა უნდა, იმას ნიშნავს, რომ 1000 კილომეტრს სანამ არ გავივლით, მოტოციკლი დადის 600 კუბიანი ვით. მე ვარ 1 მეტრი და 58 სანტიმეტრი. ეს მოტოციკლი არის ძალიან მაღალი ჩემთვის, მეგობრებო. თან ჩემთვის უფრო ჩელენჯია, რომ მაღალ მოტოს მართავს დაბალი გოგო. დიახაც. ხო რა შეეხება ტექნოლოგიურად რა ხდება ეხლა? აი, ხო ყველაფერი ხდება ამ მოტოზე, მაგრამ ტექნოლოგიურად ხდება რაც ხდება, მეგობრებო. გვაქვს აღმართზე დაძვის სენსორი, ანუ თქვენ ალბათ თუ ჩემნაირად დაბალი რაიდერი ხართ, დაიტანჯებით ხოლმე ძალიან აღმართი თუა მოტოციკლის გაჩერებაში, იმიტომ რომ უნდა ეთამაშო იქ ცეპლენიეს რაღაცეები, შალიჩო უკანა მუხრუჭზე ფეხი დადგა, ხოლო ამ შემთხვევაში ეგეც არ გჭირდებათ. თვითონ ხვდება, როცა გახართ აღმართზე და არ გიქვრივათ მოტო, ეგეც ძალიან მაგარია. ანუ თვითონ დადის რა მოტოციკლეტი ფაქტობრივად რა. ასევე რა თქმა უნდა გვაქვს გათბობა, სახეობების გათბობა, გვაქვს კრუიზ კონტროლი, რა ჩემ ფეხებად გვინდა კრუიზ კონტროლი, არ ვიცი, არასდროს გამომიყენები, აგვისტაზე მქონდა მე პირად კრუიზ კონტროლი, MV Agusta რომ მყავდა. და რაც მინდოდა კრუიზ კონტროლი, ანუ სპორტ ბაიკზე ვერ ხვდები. ყარების რეჟიმები, ABS-ი, სარბოლო ABS-ი გვაქვს, ჩვეულებრივი ABS-ი გვაქვს, quick shifter-ის ხსენება სასაცილოც კია, მეგობრებო, რა თქმა უნდა გვაქვს quick shifter-ი და ძალიან მომწონს მისი ბორდ კომპიუტერი. ფართოა და ფაქტობრივად iPad-ი გაქვს ცხვირწინ. ანუ რო გადაატრიალებ გასაღებს გიხარია და აი მოტო გეუბნება რომ მომავალში ხარ. გვაქვს ასევე რიზომას სარკეები, ესეც დამატებით დაახლოებით ჯდება $400-მდე.
ამ სარკეში ამ მოტოზე მით უმეტეს არავინ არ იყურება. ხაბოდი გულახდილები ვიყოთ. კიდე რა გვაქვს? ყველაფერი გვაქვს, მეგობრებო, რა ვიცი, აბა რაც გაგიხარდებათ, ვკითხეთ ელექტროობაში რაღაცა აქვს თუ გაგიჩნდებათ შეკითხვა, ეგრევე პასუხია კი. მოკლედ მეგობრებო, მე მგონი თავი გავართვით, ძალიან ბევრი რაღაც ხდება ამ მოტოციკლთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა შემიძლია ამაზე გესაუბროთ 1 საათი უბრალოდ ვიდეო ძალიან დიდი გამოვა და რა ვიცი ისე ჭანჭიკებამდე ჩავედით მე მგონი და თავი გავართვი. მეგობრებო, გადავდივართ საინტერესო ნაწილზე. უნდა დავსხდეთ და გავატაროთ ერთად მე და თქვენ. ესე მგონია ადუღებულ ვულკანზე ვზივა. წელში გასწორება კარგია. ციო ამატოს ქალაქში ხარ არის საცილო, თუმცა შესაძლებელი არის რა. წარმოიდგინეთ რომ ხედავდნენ გერმანელი ინჟინრები 9 მილით რომ მიუგორა. ნახე ამაზე ადგილია. ამერიკა საუსია ლამაზი ბუნები. ძალიან დიდია უბრალოდ რა. ოვებს დიდ სიცარიელეს გრძნობას ამერიკა. მაგრამ ყველაფერი აქვს რა, უბრალოდ რო გჭირდება რომ იპოვო ხოლმე ესეთი ლამაზი ადგილები. აი ეს აქვს ძალიან გამაღიზიანებელი. მართვას ვერანაირად ვერ შევადარებ ვერც ერთ გრძნობას. ჯერ კიდევ 2012 წლიანი S1000 ერერის გატარების დროს წლების წინ უკვე ვიგრძენი სხვაობა BMW-სა და სხვა ბრენდებს შორის, თუნდაც ტექნოლოგიურად და თუნდაც შენების ხარისხით. ხოლო ამ M1000 ერერის მართვისას თავი მართლა მომავალში მგონია და ყოველ ჯერზე, როდესაც ახალი მოდელი გამოდის, BMW-ი და ადამიანი ფიქრობს, რომ ამაზე უკეთესი უბრალოდ არ შეიძლება მოტოციკლეტი იყოს, აი მან ზუსტად BMW შემოდის როლში და გვიმტკიცებს, რომ ყოველთვის შეიძლება მოახდინოს ჩვენი უარესი აჟიტირება და გადარება. როდესაც გაზზე ვზივარ, ისეთი მსუბუქია თითქოს ვსუნთქავ, არათუ გაზს ვაძლევ. გრძნობ ვიბრაციას მაღალ სიჩქარეზე, თუმცა მოტო უსტაბილურესია და თვალდახუჭულის კი ვენდობ. მასზე ვარ შეხორცებული. მე და მოტოციკლი ვართ ერთნი. არ ვიცი ამას რა დავარქვა. იგი ცოცხალი არსებაა და მრისხანე სული აქვს, რომელთან კონტაქტიც მაძლიერებს და არასდროს მიცურებს იმედს. მასთან ერთად არანაირი წინაღობა არ არსებობს. ეს არის ტელეპორტაცია. ჰაერს ვჭრი ყველაზე ბასრი კატანათი და ამავდროულად გამძვინვარებული ვულკანური რაკეტით გადავაადგილდები. უფრო სწორად ტელეპორტდები, რომელიც მიგაქანებს და უფრო გეკაჩება, რომ მეტი სიამოვნება მიიღო. თუმცა ეს ყველაფერი მაშინებს, რადგანაც იმდენად შევყავარ ამ აუხსნელ არამიწიერ მაცდურ სიამოვნებას, რომ ვერც კი ვგრძნობ რეალურად რას სწრაფად მივდივარ. საბოლოოდ ჩამოყალიბდი იმაზე, რომ მინდა რბოლა აქტიურად დავიწყო ტრეკზე და მაქსიმალურად შევისწავლო ეს ხელოვნება. ამ ექსტრემის განცდა ტრეკის გარეთ არის დანაშაული და დიდი რისკი. მიუხედავად იმისა, რომ ტრეკის მოტოა იმდენად დიდ სიამოვნებას მგვრის მისი ტარება მთელი დღე ქალაქში, რომ არ მინდა ჩამოსვლა და მხოლოდ ის მინდა, რომ ეს მოტო ვატარო და ვიყო ახლოს ამ ტექნოლოგიასთან. როგორ მოგეწონათ ეს ვიდეო, რას დაამატებდით, ეგეც დაწერეთ, აუცილებლად გამოიწერეთ და დაალაიქეთ. შევეცდები ისევ რაღაცნაირი ეგზოტიკური და იშვიათი მონსტრები კიდევ მოვინადიროთ ხოლმე ამ არხისთვის. აბა თქვენიცით.